საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ბოლნისში ეთნიკური უმცირესობების საპრეზიდენტო პროგრამის „ვისწავლოთ ქართული“ მონაწილეებს შეხვდა. პროექტი „ვისწავლოთ ქართული“ საქართველოს პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის ფინანსური მხარდაჭერით 2015 წლიდან ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობით ხორციელდება. ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, ქვემო ქართლში, კახეთში, სამცხე-ჯავახეთში, თბილისში, თესეუ პროფესორ მასწავლებლები, მაგისტრანტები და დოქტორანტები სახელმწიფო ენასა და კონსტიტუციის საფუძვლებს ინტეგრირებული სწავლების მეთოდით ასწავლიან ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს. Мы михария, ро, асети, мзао барсебобс, чо этникур имцилесобебши, имиса ро киде упро гаадзлиерон сакартвело. Мы михария, ро, арсе ам мзаобас ар гаачния асакобриви барьери. Намдвилат минда киде упро хазгасмит, втква ро ис адамианеби, ромлебиц ар ариан студентеби, маграм мидиан картули сасаулеблат, ром дгес упро активури мокалакени гахтен, киде упро дасапасебелни ариан ам тавис набичи да бунебривия чо намаз гавагдзелебт.